გოდით პოლიტიკასთან და მან იცის და მეც ვიცი რომ მას არა აქვს იმის უფლება რომ მთელი ბათუმის სახელით ისაუბროს ეს ერთი და სამწუხარო ფაქტია მეორე როდესაც ბატონი ბარამიძე დიდი ხანით ცხოვრობდა პორტუგალიაში და დღეს მას პორტუგალიის სახელმწიფო ეძებს პორტუგალიის წინააღმდეგ რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობის გამო. აბრძანდით პორტუგალიაში და დანარჩენი მერე გავარკვიეთ. სააკაშვილის ეს ადამიანი სააკაშვილის დიპკორპუსის წარმომადგენლები და თქვენი დიპკორპუსი თქვენი მეგობრები კიდევ ჩარჩენილი არიან იქ. და დათომაც იცის ფაცაცი არა მე ძებნილი ვარ თუ ის ვარ რაღაც ადამიანი სუთავში ეს ადამიანი და სამინისტრო გაარკვიეთ რუსულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობს სპეცსამსახურები გადაება უნდა გავარკვიეთ ოთხი წელი დამჭირდა იმისთვის რომ მიმეღწია ივანიშვილამდე ღარიბაშვილის გავლით რომ მეგობრები იმის ესენი იყვნენ სააკაშვილის სტოვრები მე ვიყავი ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში ესენი გვარბევდნენ იქაც ჩვენს დედებს ჩვენს დევს ჩვენს მამებს იქაც აშინებდნენ ეს ელჩები არაერთხელ დავასახელე დღემდე საგარეო საქმეთა სამინისტროში რჩებიან და ადმინისტრაციის უფროსი გელაბუკია რომელიც მისი მეგობარია და აქ რო შემოვედი დათომაც ვკითხა ეს ბიჭი მე მგონი მეცნობა იქედან საიდანაც შენ ასახელებდიო შენც იყავი მაგათი გუნდის წევრი შენც იყავი იმ პოლიტიკური გუნდის წევრი მაშინ 2012 წელს როცა არბევდი მოსახლეობას და როდესაც აპრავებდი ევროპაში როდესაც აპრავებდი მე პორტუგალიის სახელმწიფოსთან მე თვითონ გავარკვევ რაც მაგ გასაგებია კარგით მოდით რუსის თემიდან ნუ გავალთ სამშრომლობა საკუთარ თავსან მოიგეთ კარგით ეს სხვა თემაა თქვენ მოიგეთ თქვენ მოიგეთ აქ თემა არის ბათუმი არ გვინდა პორტუგალიის თემა, ეს შეგიძლია სხვაგან გარკვეულ. ადამიანების მიერ არის ბათუმი მოწყობილი და მთელმა საქართველომ საზოგადოებამ იცის, რომ ნაციონალ